მაგარი სიმღერა. What if it rained? ბიჭია? We didn't care. She said there's someday soon sun was gonna shine. And she was right. This love of mine, my Valentine. As days and nights will pass me by, I tell myself that I was waiting for a sign, and she'll be there, this love of mine, my Valentine. And I will love her for life, and I will never let her go by without remembering reasons why she makes me certain that I can fly. And so do I do without your care. I tell myself that I was waiting for a sign. მოტრიალდით რა. And she was right. კაი ბიჭი, ანუ This love of mine, my Valentine. რა არის რა, რომ გამომეკიდეს ყველა. რო დავინახე რომ ანდრი რას გამომეკიდეს? ხო, ამოვისუნთქე რომ შოუში ხარ. დატეულიყავით თქვენს ადგილებზე. მიბრუნდით სამივე. თქვენი სახელი? გიორგი გასვიანი. გიორგი, ძალიან მაგარი იყო. ეხლავე გეტყვი იმას, რომ ძალიან გამიხარდება თუ წამოხვალ ჩემს გუნდში და ჯგუფში, იმიტომ რომ აი შენ რაღაც ესეთი იქით შესაკერი გავუხდათ, ხედავ? აი შენ იმ შესრულებაში ზუსტად მივხვდი რა სიმღერებ ძალიან მაგრად, რის სიმღერა მოგეწონება და გესიამოვნება და მოკლედ მე მზად ვარ ამისთვის. აი იცი, აი ეს ძალიან რთულია, აი აქ ითამაშო, იცი, იმღერო ჰა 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 და უცბად შეიყვანო. გაიგე, აი ეს მომენტი, ეს ძალიან რთულია და ძალიან პროფესიონალურია ჩემი თვალსაზრისით. ძალიან კარგი ბიჭი ხარ, ძალიან დიდი მადლობა სიამოვნებისთვის. გიორგი, იცი რა მინდა კიდე გითხრა? აი ხო იმღერე ძალიან ისე ნატურალურად და ძალიან გულსფელად. მქონდა რაღაცა ხარვეზები მართლა. ეხლა ეს მე რო არ გითხრა, მაყურებელი ამას შეამჩნევდა, მაგრამ იმდენად ეს ემოცია მოვიდა ჩემს გულთან, რომ აი ეს ყველაფერი დავივიწყე რა. ხო და მინდა რომ წამოხვიდე ჩემთან და მინდა რომ ერთად ვიმუშაოთ. ძალიან ბრძოლობ რომ წადი ნოდიკო. არა, აი სტილისტურად, გემოვნების თვალსაზრისით. მე მოკვდები ნერვიულობით, ეხლა შენ რომ ნოდიკოსთან არ წახვიდე, რა გავაკეთო? ეს სისადავე, ეს უბრალოება, რაც ამ სიმღერა, ამას მეტი არაფერი არ ჭირდებოდა. კი, ჩვენც დავინახეთ ეგ სისადავე. უფრო ადრე სხვათა შორის. პირველი მე, ნუ ყოველ შემთხვევაში მე არ დავიწყებ ეხა, იმიტომ უნდა წამოხვიდე ჩემთან რომ რაღაცეები და არ ვიცი, მიცნობ ვინც ვარ, რაც ვარ, აირჩი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა. ვინერვიულე ძალიან მაგრად და არ მეგონა მართლა ბოლო წამში მოტრიალდით ამისთვის კიდევ ორმაგად დიდი მადლობა და მე ვრჩევ ნოდიკოს. აბა რა! ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მაგარი ბიჭი ხარ და აი ისე იმღერე, რომ აი აქ მოგვიდა ყველაფერი, წარმატებები. გილოცავ საყვარელო, გილოცავ. ნოდიკო, მე მგონი გადაავსე ისა გუნდი. სამი კაცი მყავს, სამივე ძალიან მაგარი. სამი რანაირად მეტი არ მყავს. ერთი ბიჭი დათო, მეორე ბიჭი ოთო და მესამე ბიჭი გიორგი. ისა ჯერა ლაიქი. აი ეგ არის, რა გინდა, ხო გითხარი ჩაგიწყობ მეთქი მაგვარი, გილოცავ. რა მორიდებული იდექი, რაღაცა გასვიანი მეგონა გამოიზ. გასვანდებოდა გასვიანი. ჯიგარი ხარ, ჯიგ რა ნახე და არ ჯერა, დამნეულია. გილოცა, ვოიში ხარ? მერე შევხვდებით კიდე და იმედი მაქვს რომ შორს და შორს წახვალ რა. აბა.